ადამიანი, ადამიანი, უნდა მივიდეს ჭეშმარიტებასთან, ოღონ უნდა მივიდეს არა მის საჩუქართან, რომელსაც მე ღმერთი მაძლევს თუ სწორად ვიცხოვრებ. Არამედ მე უნდა მივიდე მასთან როგორც შვილი, ამიტომ მოწაფეები რო ეკითხებიან ქრისტეს ღმერთთან როგორ კომუნიკაცია ჰქონდეს, ანუ როგორ ვილოცოთ, პირველი სიტყვა რასაც ქრისტე ეუბნება ეს არის, რომ მას მამათი მიმართეთ, მამაო. თუ გვინდა რომ ჩვენ მამის შვილობა ჩვენში რეალიზდეს, მაშინ ჩემს მიერ უნდა მოხდეს ეს ქრისტე ამბობს. ანუ ვერავინ მივა ჩემს გარეშე. ეს ძალიან მნიშვნელოვანია აქ პრაქტიკის თვალსაზრისით და მე ამბობს რომ მე თუ მიცნობთ мама ჩემიც გინახავთ. აქ მეანიშნებს რომ ძეღმერც და მამაღმერც ერთი ბუნება აქვს. სინამდვილეში ეს ერთი ღმერთია. ერთი ეგივე ბუნება აქვს. ოღონ ეს ადამიანად მოვიდა, მაგრამ თუ დაინახე მასში ღმერთი, შენ დაინახე мама, იმიტომ რომ ძესა და мама შორის ბუნებითად არსობრივად არაფერი განსხვავება არ არის. მათ შორის განსხვავება არის ჰიპოსტასური, პიროვნული, რომელიც მაგ პიროვნულობა საერთოდ ძალიან უცნაური რამეა. აი მაგალითად თქვენ ჩემ პიროვნებას ვერ ხედავთ. მე თქვენ პიროვნებას ვერ ხედავთ. თქვენ ხედავთ ჩემს ბუნებას, რომელიც მეტყოლებს, ლაპარაკობს, რაღაც აზრებს, აყალიბებს, თქვათ, რაღაც ემოციები გამაჩნია, მაგრამ მეც როგორ ვამბობ? აი ვამბობ, რომ ჩემი აზრი, ჩემი გონება, ჩემი გული, ჩემი სული, ჩემი ხელი, ჩემი თავი, ჩემი ფეხი, რა ვიცი, ჩემი ფსიქიკა, მაგრამ ეს ჩემი, ვისი, ვინ არის ეს ჩემ, ეს ჩემი არის პიროვნება. ქრისტიანულ ღვთისმეტყველებაში გაყოფილია პიროვნება და ბუნება. აღო პიროვნება არ ჩანს, ბუნების მიერ ვლინდება და ძეღმერც და მამაღმერც ერთი ბუნება აქვს, ამიტომ ერთი ღმერთია და ღმერთთან მისვლა ხდება ისე, რომ ჩვენ ესე იგი უნდა ძისმიერ და ძისმიერ როგორ? ეგ ცალკე თემაა, მაგრამ მე თუ დამინახეთ ქრისტე ამბობს, მაშინ მამასაც ხედავთ. მერე ფილიპე მოციქული ეკითხება, გვაჩვენეო ჩვენო мама და საკმარისიაო და ამდენი ხანით ჩემთან ახარ და ვერ მიხვდიო რომ ვინც მე მიხილა мама იხილა. აი ეს არის ძალიან საინტერესო. ანუ როცა ვსაუბრობთ, ქრისტიანული თეოლოგია ესე საუბრობს, რომ ქრისტეს დანახვა როგორც ღვთისა, ეს არის ჭეშმარიტების დანახვა შესაბამისად. ადამიანი უდიდესი პასუხისგებლობის წინაშე დგება და როდესაც ადამიანი ამბობს რომ მე ვარ ქრისტიანი ამ სიტყვის დიდი გაგებით და მე ეს ადამიანი არასწორად ცხოვრობს საზოგადოებაში, ადამიანებთან ურთიერთობაში, საკუთარი თავის მიმართ დესტრუქციულია, პრობლემურია, ესე იგი უსიყვარულოდ იქცევა, კეთილშობილებას არავლენს, სხვა ადამიანს ავიწროვებს, თავისუფლებას ართმევს, თვითონ ემონება რაღაც ვნებებს, ნარკოტიკს, ათას მიდრეკილებებს. ესეთი ადამიანი ძალიან დიდი პასუხისგებლობის წინაშე დგება, იმიტომ რომ როცა ის ამბობს რომ მე ვარ ქრისტიანი, ის პრეტენზიას აცხადებს, რომ მან ღმერთი იცის. ასევე პრეტენზიას აცხადებს, რომ ღმერთი რო ადამიანად მოვიდა, მან იცის, მან რა თქვა და თუ ეს ყველაფერი ისე და თუ ეს ყველაფერი გააზრებული გაქვს, როგორ შეიძლება რომ იცხოვრო ისე, რომ თითქოს არაფერი არ იცი. და ამიტომაც ამბობს ის პავლე მოციქული, რომ ერთხელ შენს გამო ჯვარზე ავიდა და მეტი რაღა უნაკრას. ამიტომ თუ შენ უარყოფ ამას, პავლე გეუბნება, საზარელი სასჯელის მოლოდინში ხარ უკვე, იმიტომ რომ შენ რაც იცი, იმას უარყოფ.